Go back again. Okay. Tata tamra. Tata bloka. Element queen I dadut magazin. Metabare bari qos jamt itu. Me ar davi blokebi egre martibat. Oh, please, I'm sure I'll be sick. I put come is that the shame is the French gravity. To add to some point, I'm going to get a little French. The ragazza momindaro French gravity. To short him at me again. So I put my guts there. Rao did a chessor, a wash of petro, did a chemiari and a miami, Kali Romans, Kazarda, or Trish really, Shenaidi, Le Ravi Martha did a sheni, I get it. The day that she's on the shit is tell us about our ocean and a leg as a I ran down broke of interest. Tore got Trinity in a general radically. Picture I pressed and never pressed the Michelin by team. And rammed in a doot act on the Guadamianero. I swas shake one maybe in a dead beans round dice. Mithrash and it's a hash and it's a hell may have a beer that not such empty school as a just pass a damas. They have been and magas were moving meant up. I love it. And Sadi's deba is a tisastavi. How a guitar in my gram? That's bizarre. Then was Roda would act to Adam and a beer, Sally and say the medal. Who's very bit of Sabiravi?
აი ჩვენთან და ჩვენს ქვეყანაში მაგარი მოდაში შემოვიდეს სხვისი გაკრიტიკება. აი ძალიან ნერვები მეშლება. ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს, ანუ ბიჭს რა, რომელსაც აი მართლა ყველას ნათრავი დაყავს, ოღონ არ ჭორავ და ის ბიჭები დგანან და სხვა გოგოებზე ლაპარაკობენ, რომ ისეთია და ისეთია და რაღაცა და რაღაც. ანუ როცა ოჯახში შენ გყავს ეგეთი, სხვას არ უნდა შეეხო, მით უმეტეს როცა არ იცნობ. და ძალიან უაზრობა ეგეთი რაღაც, აი ძალიან. და ძალიან ნერვები მეშლება მსგავს რაღაცებს. ჩემს ძმას არ ყავს გული შეყვარებული, არ ვიცი. აა მე მეუბნები შეძმო, არა ძმაო, მე არ ყავს არალი. ანუ შეყვარებული ყავს, მარა შვილი არ ყავს. შვილიდან ერთი ყავს. აი მაგრად მეშინია, ფრჩხილი მივარ ტყიბში რაღაცას რა. ანუ სკამს და ძალიან მეშინია, რომ ეხლა რამე ადამი მართოს ფრჩხილზე. იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ფრჩხილი რასაც კი მივარ ტყისუ მომძრა. და მერე ვიყავ ფეხზე მეტიკურს გარეშე. არ შევიდეთ, ან ზაფხულია. ეს დაკეტებული. სხვა შორის რაღაც გადავეჩვიე, თორე სამთარ ზაფხულს მეცოხამე ნასკები და სუნცი. აი მაგერ გუში წუხა მიცინა გადაფარებული მქონდა. ანუ ციოდა. წავედი ერთ დაბურეკო ჩემ გოგოებს. სადალიან და შუბიან და საკეთებენ. აი შემოვიდა ხარბატონი, შეცნო და მე რეკა ეხ სათხარ. აი სანთაში ნასკერის გარეშე ვერ დაბეჭდი. Wait. ჩემთან მოდის წყალი გოგო. ჩემთან არის წყალი.